ჩვენთან ახლა სტუმრის დროა, დღეს ძალიან საინტერესო და საპატიო სტუმარი გვყავს. ბატონი დავით მალაზონია გახლავთ, კომპოზიტორი და არანჟირების ავტორი ჩვენი სტუმარი, რომელმაც იმ საინტერესო პროექტზე უნდა ისაუბროს, რომლის ნახვისა და მოსმენის საშუალებაც 13 იანვარს ექნება ქართველ მაყურებელს და მსმენელს. მოგესალმებით ბატონ დავით. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის და პირველ რიგში ყველას მინდა შობა ახალი წელი მოგილოცოთ საუკეთესო სურვილებით, წარმატებებით. დიდი მადლობა ძეთ ასევე და წარმატებებს გისურვებთ. ბატონ დავით, ჩვენ ამ პროექტზე ვისაუბრეთ უკვე რამდენიმე დღის წინ და ვისაუბრეთ რა პროექტზე ვამბობთ? ჯერ გზავნილები ღია ყანჩელს. გზავნილები ღია ყანჩელს ამ პროექტზე ვისაუბრეთ რამდენიმე დღის წინ და რაღაცა საზოგადოებისთვისაც უკვე საზოგადოებო მზად არის და ცნობილია. ჩვენ როგორც ვიცით, თქვენი იდეაა საერთოდ ყველაფერი ეს პროექტი, ეს ამბები და თქვენ რო დაიწყოთ, როგორ დაიბადა იდეა, საიდან დაიბადა და საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი დასჭირდა ამას, ვიდრე ეს მოვიდოდა ამ ბოლო პუნქტამდე, სადაც როგორც პროექტი შედგა. მე ბატონ გიას ხანგრძლივ ურთიერთობას მაკავშირებს წილახთა ბედნიერ მე მოშავასთან რამდენიმე სპექტაკლზე, როგორც სპექტაკლზე, სადაც მე არანჟირებები გავაკეთე. ხო და ნუ ჩვენი დღეს გიამ გამოსცეთ ბატონმა გიამ თავისი სანოტორეული, სადაც 33 პიესაა გაერთიანებული საპორტრეტო პიესა თეატრისა და კინოს მუსიკის. ხო და მომცა ეს როული და მითხარ რომ თუ გეკნება დრო და სურვილი, აი რაც გინდა გააკეთო, სულ თავისუფლებას გაძლევ, ხო და ეხლა ამ სრულის თავისუფლების შედეგს ვიხილავთ. ეს იყო საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი. მინდა გითხრათ, რომ ბატონი გია თავიდანვე აქტიურად ჩართული იყო. მე ვაჩვენებდი რაღაც ესკიზებს. იყო ესკიზები, რომელიც პირდაპირ მიიღო, იყო ესკიზები, რომლის ბევრი ვერსიები გაკეთა, სამ მივახცევდი იმ შედეგს, რაც მას უნდოდა. რთული სამუშაოა, იმიტომ რომ ძალიან მომთხოვნია ბატონი გია და მისი გემოვნება ცნობილია რა. ამიტომ ძალიან კაცრი ის აქვს მოთხოვნები და მაგრამ საინტერესო სამუშაო იყო ჩემთვის, ძალიან საინტერესო. ამას მივეცი დემოს სახე, ბატონი მიშა კელასონიძე დაგვეხმა რომ ეს მე კომპიუტერზე ჩავწერე და ვოკალისტებს ჩავაწერინე ჩემთან და მე დამიქსდა ეს და მქონდა რაღაც 5-6 ნაწარმოები ეს დემო ჩანაწერი. 2015 წელი არის ბატონი გია ყანჩელის საიუბილეო წელი, შეიძლება ითქვას, და ამ პირველი ღონისძიებით გზავნილები გია ყანჩელს იხსნება, ასე ვთქვათ, ეს საიუბილეო წელიწადი, ასე რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ალბათ მესმის და დიდი ხანია ემზადებით ისედაც. მოდი ვთქვათ, თქვენს გარდა ვინ არის ამ პროექტში ჩართული? არიან ორგანიზატორები, რომლებიც გეხმარებიან და მომღერლების ჯგუფი, რომელიც იმღერებს 13-ში. პირველ რიგში ჯგუფი რიაო, ეს ჩვენთან ჯერ არ არის საკმაოდ ცნობილი, თუმცა საზოგადოებით უკვე საკმაოდ წარმატებული ეს ეთნო ჯაზ ჯგუფია. ჩემი ხელმძღვანელობით ჩვენ ასრულებთ ჩემ კომპოზიციებს დაფუძნებულს ქართულ ხალხო ელემენტებზე, ჯაზური რიტმიკით და იმპროვიზაციით გაზავებულს. ირიაო იქნება სიმფონიური ორკესტრი, ეგრე ნაკრები მილიან ხუხუნაშვილის დირიჟორობით, ახალგაზრდა კაცი, რომელსაც უკვე საკმაოდ გამოცდილება დაუგროვა თბილისში ასეთი კონცერტების და ასეთი პროექტების. შემდეგ მომღერლები პატა ბურჭულაძე, ნინო სურგულაძე თვითონ სიმღერას იმღერებენ და ანი კეკუა, რომელიც სადაც მთელი კონცერტი წაიყვანს ანი. აი პატა ბურჭულაძე ახსენეთ და აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ეს არანჟირების ეს ვიდეო უკვე გავრცელდა სოციალურ ქსელში, YouTube-ზე აიტვირთა. მე მაინტერესებს აუცილებლად უნდა გკითხოთ, აი ჩვენ პრინციპში შეგვიძლია ცოტა ხნით მოვისმინოთ ეს მელოდია და მე ისე დავბრუნდეთ ეთერში.
ეს არაჩვეულებრივი კომპოზიცია, რომელიც არის ერთ-ერთი ამ 12 კომპოზიციიდან, რომელიც არის. ეს მეგონი სრული სახით არის გავცელებული. არა, ეს სრული შესავალია. მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო იყო პატასთან ეს პირველი შეხვედრა იყო ჩემთვის და თვითონ ეს პროცესი როგორ დაიბადა სიმღერა რა. მე კი თავიდანვე ვიცოდი, რომ მინდა რომ ეს დაბელი მისი საოცრად ხავერდოვანი რეგისტრი გამომეყენებინა ამ სიმღერაში, ანუ ხდება მარტოვის გასაცემული ქონოთ ეს სიმღერა. კი, კი, პატასთან კი რასაკვირველია. და ხო და თვითონ პროცესი როგორ მოიგო თვითონ, როგორ გაიხსნა თვითონ და როგორ ერთი არ უშენ რაღაც ნოტებზე დაწერ და მეორე რას შემოგთავაზებს მომღერალი და ესეთი პროფესიონალი როგორ სტატა და ძალიან საინტერესო და სასიამოვნო პროცესი იყო და შედეგიც ჩემთვის ძალიან რავი. შედეგიც ეტყობა რომ პროცესი ძალიან კარგი იყო რა. იმედი მაქვს რომ სპენლი მიიღებს ამ სიმღერას. დაგეგმილი ვარ რომ ასეთივე საინტერესო მოსასმენი იქნება დანარჩენი 11-ე კომპოზიცია, რომელიც არის წარმოდგენილი. თქვენ არჩიეთ 33 კომპოზიციიდან, რომელიც თქვენ სანატორიუმში იყო 11 კომპოზიცია. მოდით ვისაუბროთ მათზეც. თქვენ ამბობთ რომ ესენი არ არის ყურში გამჯდარი, ასე ვთქვათ, ყურში გამჯდარი მელოდიები და არის უმეტესად რამდენიმე არც ის წრიდან, არის მეფელირიდან დედილო კურაჟიდან, ესე სტურას ნომბრის სპექტაკლებიდან. რამდენიმე მათგანი გადაწყვეტილია ინსტრუმენტალი ვოკალის უსიტყვო ტექსტოთ არის. ზოგი ტექსტი არის. მეფელიდან რომელია მაგალითად? რომელი ახლა მე? ან თავარი თემა. თავარი თემა რაც არის ესე იგი. ოთ ვერ ნუ მომღერებთ ახლა? არა, არა, რა სამო. იზუზუნე და იქროლე ქარო და ანუ ეგ არა, არა. არა. ძირითადი თემა რომელიც ყველა კომპოზიციას აქვს ანუ სოლისტი მღერის, სოლისტი ორკესტრთან ერთად და ჯაზ ბენდ ირიაოსთან და ერთი არის აკაპელა ორკესტრის თანხლების გარეშე ჩემი ბიჭები მღერიან. ოთხი აკაპელას საინტერესო კომპოზიცია კინოფილმიდან კინძაძა. აჰა, კინძაძა. ესეც მაგრამ მოსმენელს ხოთ შეხსეს კომპოზიცია ძალიან კარგია. ირიაოს შესახებაც ირიაო არის ეს ნუ ჯაზ ჯგუფი. ეს სულ რაღაც 1 წელია შეიქმნა. 1 წელია რაც არსებობს, ეს კულტურის სამინისტროს დაკვეთა იყო და მომამზადეთ მათთვის პროგრამა რაღაცა და მე ჩვენ თვითონ გავავრცელეთ ეს გადაგზავნეთ სხვადასხვა და საოცრად მოლოდნელად ჩვენგან მივიღეთ მოწვევა, პირველი მოწვევა მალაიზიიდან არის ბორნეოს ჯაზ ფესტივალის ცნობილი, სადაც იქ მოგვიწიეს. საღმა წარმატებული იყო ჩვენი გამოსვლა რა. მიუხედავად იმისა, რომ მუსიკა მათთვის უცხოა, ეს არის ქართულ სამხმოვანებელზე დაფუძნებული ჩემი ორიგინალური კომპოზიციებია, რომელიც ქართული სამხმოვანება აქტიურად მაგ გამოყენებული და ბატონ დავით, შეგაწყვეტინებთ დროებით, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ირიაოს შესრულებით კიდევ ერთი კომპოზიცია მოვისმინოთ, ეს არ არის გია ყანჩელი, თუმცა გავიცნობთ, ასე თქვა, თქვენს ჯაზ ბენდს მალაიზიის კონცერტიდან არის ნაწყვეტი, მოდით მოვსმინოთ და ვუყუროთ ახლა ჩვენს მსმენელსაც მიეცემა ამის ნახვის საშუალება ახლა.
აი მოვისმინეთ ახლა მცირე ნაწყვეტი ჯაზბენდ ირიაოს შესრულებით, რომელიც მალაიზიის ჯაზ ფესტივალზეა, ხო, გადაღებული ეს კადრები. მთავარი რაც შემთთვის მოხდა ეს. ბატონ დავით, იმეც ვიტოვებთ, ახლა სანამ დაიწყეთ საუბარს, იმეც ვიტოვებთ, რომ დღეს ბენთან ერთად აუცილებლად გვესტუმრებით, როცა გადავალთ ახალ სტუდიაში, სულ რამდენიმე კვირაში. პირდებით მოვალთ აუცილებლად. ხო, ზა მოგეთ მინდა მთავარი ის რაც შემთთვის მოხდა მნიშვნელოვანი, რომ თითქოს მათი ყურისთვის ეს უცხო მუსიკა ქართული ხა არის, ან ხალხური ფოლკლორი ძალიან ადვილად მიიღეს და კარგად წავიდა. ესე იგი მას მუსიკის უნივერსალობას მას საზოგადოება არ აქვს საზოგადოება რა და თან კომპოზიტორისთვის მაინც ის არის, მსმენელისთვის იწერება მუსიკა და არ უნდა მსმენელს არ უნდა თქვას რომ ეს შემთთვის უცხო, ეს არ ისე მიიღეს როგორც ბევრმა მითხრა, ძალიან ასნობი რაღაცა იყო მიხედვით ისე, რომ არ მოგესმენია ესეთი. დაუბრუნდეთ ისევ იმას, რასაც ასევე არ აქვს საზურები გიაყანჩელის მუსიკას. მთავარი გზავნილი გიაყანჩელისადმი რა არის? ასე ქვია ამ საღამოს მომცამეჭი. მთავარი გზავნილი ალბათ ეს მუსიკა რაც შეიქმნა, ეს არის ჩემი გზავნილი. ეს არის თქვენი პირადი გზავნილი. ჩემი პირადი გზავნილი ეს არის, ხო. და თქვენი ბევრი წარმატებული პროექტია, ყანჩელის ის საკმე პოპულარულია და ბევრი არ ჩამოთვლი, მაგრამ თბილისში ვიცით რომ ბევრი წარმატებული პროექტი შედგა და ამ ესე სირთულესაც მიქმნიდა, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ მაყურებელი რაღაცას განსხვავებულს დაინახოს ამაში ჩვენ იმაში და საინტერესო გვქონება მისთვის და რაღაც ახალს შევთავაზებთ. აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ანი კავლელიშვილმა, რომელიც ღონისძიების ერთ-ერთი ორგანიზატორი, აქ გითხრა, რომ ბატონი დავითი ერთ რაღაცას ჩვენც კი გვიმალავს. მე არ გათქვევინებ არავითარ შემთხვევაში, თუმცა აი რით იქნება ერთი კომპოზიცია, სიმღერა, ხო, ერთი კომპოზიცია, რომელსაც სიურპრიზი იქნება. რომელსაც სიურპრიზი იქნება ყველასთვის, ბატონი გიასთვისაც, ორგანიზატორებისთვისაც და მსმენელისთვისაც. ბატონ და აი რით იქნება განსხვავებული, ხა თქვენ ამას ახსენეთ, რომ განსხვავებული იქნებაოდა ეს ჯაზური ელემენტებით თუ აი რა ვიცი ხა მუსიკის მოყოლა ცოტა უმადური საქმეა, მაგრამ ძალიან მოკლედ გეტყვით რომ ბევრი თემა გადაწყვეტილი იქნება ინსტრუმენტალურ ვოკალში, ასე ვთქვათ, ტექსტის გარეშე იქნება იმპროვიზაციები. არ დამავიწდეს, მოწვეული მყავს ჩემი მეგობარი გერმანიიდან, კრისტოფ შვაიცერი, ტრომბონისტი, რეზო კეკნაძე დაუკრავს, ლევან კემულარია ჩვენთვის თბილისის ჯაზურ სივრცეში უკვე საკმაოდ ცნობილი და ჩემი მეგობრები, ამიტომ ამით გახარისება კიდევაც კონცერტი, ცოცხალ იმპროვიზაციებსაც შევთავაზებ სმენელს. ეს იქნება გიაყანჩელი გადაწყვეტილი ჯაზში. ხო, რამდენიმე კომპოზიციაში, ყველა არა საკვირველი, რამდენიმეში მიიღებენ ესენი მონაწილეობას ცოტა ჯაზური განხრით. მაგრამ ეს არ იქნება კონცერტის მთავარი ის არ არის ეს. ერთი ეპიზოდი იქნება ეს ჯაზური, ასე ვთქვა. ახალში რომის შედეგს იხილავს ქართველი საზოგადოება 13 იანვარს, რამდენიმე წლის შრომის შედეგია თქვენი. როგორი მოლოდინი გაქვთ რას ელით ქართველი მსმენელისგან? არ ვიცი, ახლა მოლოდინზე არ ფიქრობ, ახლა ფიქრობ რომ როგორ მე რეპეტიციების სტადიაში ვარ, ცხელი სტადია, ბოლო რეპეტიციები და ფიქრობ რომ ეს ყველაფერი წარმატებით ჩავარტო და ახლა შედეგებზე მაინც შემიძლია რომ ესე მივიყვანოთ ბოლომდე. ახლა 9-ში იქნება პირველი შეხვედრა ორკესტრთან, ხო და საკმაოდ დიდი მოლოდინი გაქვთ. ერთი გზავნილი შეგიძლიათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელსაც გაუგზავნოთ 13 იანვარს 19:00-ზე და 30:00-ზე. 19:00-ზე და 30:00-ზე, კი. არის კონცერტი და შეგიძლიათ მიმართოთ ერთი გზავნილი და ასე თქვა ჩვენს მსმენელსა და. მე მინდა უთხრა ალბათ ანი მთქვა ესა რომ მაყურებელს ეკნება საშუალება რომ ფოეში კონცერტის დაწყებამდე ეკნება ყუთი და ფურცლები და საწერი კალამი და ყველა შეუვისაც სური ეკნება შეუძლია ბატონ გიას წერილი დაუწეროს გამოხატოს მისი მუსიკას მის სიყვარული ასე გამოხატოს და რომელიც კონცერტის ბოლოს მე გადაეცემა ბატონ გიას. ესეთი ბატონ დავით, მე მიდი კიდევ ბოლოს მიდა ანის და ნინოს დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ მათ ამდენი ხნის ნატარებ ოცნებას კონცერტში ასე რომელიც გეთქვა აუცილებლად და არ ჩამოთვლი ყველა, ხა იმიტომ რომ არ მინდა ვინმე დამავიწყდეს, ყველა მხარდაჭერ სპონსორებს ასაკვირ რომის გარშეც ხელოვნება წინ ვერ წავა და დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ და პალიტრა მედიისთვის ნამდვილად ძალიან დიდი პატივია რომ არის ერთ-ერთი მხარდამჭერი მედია პარტნიორი ამ ძალიან დიდი ღონისძიებაში. თქვენი ტელევიზიაც შედის. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ და იმეც ვიტოვებთ რომ აუცილებლად გვესტუმრებით კიდევ ერთხელ უფრო მასშტაბურად ეთერში. დიდი მადლობა ბატონი დავით მალაზონია, კომპოზიტორი და არანჟირების ავტორი გახლდათ ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი და საინტერესო საღამო იგეგმება 13 იანვარს თბილისში, ასე რომ მოემზადეთ და 19:00-ზე და 30:00-ზე 13 იანვარს გიაყანჩელისადმი გზავნილების გაგზავნის შესაძლებლობა მოგეცემათ თქვენს. ჩვენ დაგიბრუნებით